Pirdapir ethershi daubrundit me kidev ertkhal mogilotsavt qolas ღვთისმშობლის შობის დღესასწაულს მრავალს დაესწარით. Ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ. Ჩვენ შემოგთავაზებთ ვიდეოს ჩანაწერს განთიადის არქივიდან, სადაც ჩვენი კოლეგა ჟურნალისტი ელისაბედ აბულაძე ღვთისმშობლის შობის დღესასწაულის შესახებ ესაუბრება წმინდა ანდრია პირველწოდებულის ლურჯი მონასტრის მღვდელმსახურს, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორს, დეკანოს გიორგი გუგუშულს. ვნახოთ ჩანაწერი. Ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ და წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორს, დეკანოს გიორგი გუგუშულს. დაგლოცეთ, მამაო. მართლა, დაგლოცოთ, გაგახაროთ. გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. გილოცავთ მეც ხმეთმა მრავალს დაგასრულოთ დღეს. მართლა ძალიან დიდი დღესასწაული არის. ასევე გილოცავთ თქვენი კურთხევიდან 2 წლის თავს ზუახახანს გავიდე და დიდი მადლობა. ხო, დღევანდელ დღეს მოხდა მართლა ჩემი დიაკონად კურთხევა. Martha Samartian at the Guarnishum, Longola, Smith of the Shovlis, Shoba, Sari, Dressa Salta, Dressa Sauli, Adamis, Motmis, Todistro, Vidan Gamosnis, Satskis, Ola Christian, Obis Christian, Dressa Uli Sapuzuli, the Ola Smith of the Shobeli, Ecclesis, Mamata, Motsukutamir, Sahel de Bulia, Meore, Eva, Swaigi, Eva, Tupirulma, Eva. Tavis Dauk Rubit Adamis Modma, Samotridan Gamu Iwana, Meore Evam, Anokolats Mendakis Shobilma, Samotris Kartam Miwana, Holo, Mismir Shobilma, Matshover Machunman, Samotreshi, Dabruna, Adamis Modma, Damit Hachsruda, Isaac Maromel, Samotridan Kamozebul, Adam Supalma Dauto. I call it Mendakis Shoblis Shobas, Spatara to. Არის ამის საშუალება გავიხსენოთ პატარა ისტორია გორკომის მშობლები, რომელიც გამორჩეული ღვთისმოსავი ხალხი იყვნენ, იოაკიმე და ანა. Სურდათ, ძალიან დიდი სურვილი ჰქონდათ შვილი მისცემოდათ, მაგრამ ხმა მოხუცებულობამდე შვილი არ ეძლევათ და იერუსალიმში მიდიან, გალილეის მხარეში ცხოვრობდნენ ისინი, მიდიან რომ შესწირონ მსხვერპლი, თითქმის ყოველწლიურად მსხვერპლს შესწირავდნენ და შესთხოვდნენ უფალს შვილიერებას. Უნდა აღინიშნოს, რომ ებრაელთა ტრადიციის თანახმად უშვილობა ეს ღვთის სასჯელად ითვლებოდა, რადგანაც უფალმა აკურთხა აბრაამი, ისააკი, იაკობი, ინაყოფიერეთ, იმრავლეთ და მთელ ქვეყანას მოვედეთ. ვისაც შვილი არ ეძლეოდა, ეს ხალხის თვალში ითვლებოდა ძალიან დიდ სირცხვილად, რადგანაც უფლის კურთხევა, უფლის ლოცვა მაგ ოჯახზე არ ვრცელდებოდა. Სწორედ შესთხოვს იოაკიმ ერთხელაც წავიდა, შესთხოვს რომ მსხვერპლი შესიროს, მაგრამ იერუსალიმის სასულიერო პირებმა, სადაც მხოლოდ იერუსალიმში შეიწირებოდა მსხვერპლი, მისი სამსხვერპლო ცხოველები არ მიიღეს. მიზეზი კი ის იყო, რომ შენ ცოდვილი ხარ, რადგანაც უფალი შვილს არ გაძლებს, ამიტომაც არ შევიწირებ შენს მიერ მოყვანილ ან სამსხვერპლო ცხოველებს და იოაკიმეს ურჩევენ, რომ გავიდეს უდაბნოში, ილოცოს და ღმერთი გამოურჩენს, თუ რა გზას უნდა დაადგეს. Მართლაც გავიდა იოაკიმე უდაბნოში, ლოცულობს, ხოლო მისი ცოლი ანა საკმაოდ მოშორებით გალილეის მხარეში 100 კილომეტრზე მეტი დაახლოებით, ესე არის მანძილი მათ შორის, ეზოში ხელსაქმიანობს ამ დროს და ჩიტების ჟღურტულს უსმენს, პატარა ბარტყების საჭმე საკვები რომ მოაქვს და ცხრემით ევედრება უფალს, რომ უფალო ჩვენ რა დავაშავეთ, ესეთი რომ თვით პატარა ბარტყების და პატარა ჩიტების კი ხარობენ თავიანთი შვილიერებით, ხოლო ჩვენ უშვილობით ესე როგორ განიცდიან, აი მას შესთხოვს ცხრემით, რომ შვილიერება მიმადლოს. Როგორც იოაკიმეს, რომელიც უდაბნოში ლოცულობს, ასევე ანას ეცხადება უფლის ანგელოზი, მთავარ ანგელოზი და უწყობთ, რომ მათ შვილი მიეცემათ. ორივე გახარებულები მოდიან იერუსალიმში, ერთი იოაკიმე რომ სხვერპლის შესიროს და აუწყოს ხუდლებს, ანა კი იმისთვის რომ იოაკიმეს აუწყოს ამ გამოცხადების შესახებ და ესენი იერუსალიმის ერთ-ერთ კარიბჭესთან შეხვდებიან, რომელსაც ოქროს შესასვლელი ეწოდება და უნდა აღინიშნოს, რომ იერუსალიმს აღმოსავლური ტრადიციის თანახმად, აღმოსავლური ქალაქების ტრადიციის თანახმად დიდი გალავანი ჰქონდა, ამ გალავანს ასამდე კარიბჭე ჰქონდა და ერთ-ერთი გამორჩეული იყო ეს ოქროს შესასვლელი და ამაზე მერე როცა იქნება საშუალება ალბათ მოგვიწევს მსჯელობაც, რომ აი ოქროს შესასვლელით მაცხოვარი როდესაც დიდებით შედის იერუსალიმში, სადაც ამ კარიბჭეს გაივლის და აი ეს ოქროს შესასვლელი ითვლება ზეციურ იერუსალიმში შესვლის კარიბჭედ და აქ შეხვდებიან იოაკიმე და ანა, აქ მიახარებენ ერთმანეთს უფლის მთავარანგელოზის მიერ უწყებულ მათთვის ძალზე ცასიხარულ ამბავს, მსხვერპლს შესწირავენ და ღვთისმშობლის მართლაც
მიეცემათ შვილი, რომელსაც მარიამს დაარქმევენ და სამი წლის მარიამი მათი აღთქმისაებ როგორ მიხავთ ტაძარში და უფალს ტაძარში დასტოვებენ, ახაც სასაული მოხდა მარიამი როგორ აირიბენ სამ საფეხურებს სამი წლის ბავშვი ებრაელთა ტრადიციის თანახმად ტაძარი სამ ნაწილად განიყოფოდა წმინდა იწმინდათა, წმინდა და ეზო. Ай, წმინდა იწმინდათაში მხოლოდ მღვდელმთავარ შეეძლო წელიწადში ერთხელ შესვლა, ეს განასახიერებდა ღვთის სასუფეველს, სამოთხეს განასახიერებდა, საიდანაც ადამიანის მოდგმა იქნა გამოძევებული და მღვდელმთავრის მხოლოდ ერთხელ შესვლა წელიწადში, ეს იყო მინიშნება იმის საუბაზე, რომ ღმერთი წინასწარმეტყველთა პირით აუწყებდა ადამიანის მოდგმას მათი მომავალი და მოსალოდნელი თავგადასავლების და მომავლის შესახებ. წმინდათაში მღვდლები შედიოდნენ კმევის დროს, ხოლო ეზოში იყო მთელი ეს ხალხის საკრებულო და ესეც განიყოფოდა გარკვეულ ნაწილებად, ადგილისა და მსხვერპლი შეიწირებოდა, რადგანაც ცნობილია, რომ ისრაელიანთა ტრადიციის თანახმად სისხლიანი მსხვერპლი შეიწირებოდა, იყო ადგილი მამაკაცთა შულის ქვეშ მაცხოვრებელ, ადგილი დედაკაცთა წარმართთა ადგილი და ასე შემდეგ და ახეთ ქალის ადგილი იყო განსაზღვრული ეზოში, ხოლო ყოვლად წმინდა ღვთისმშობელი ადის შენობაში ტაძარში ამ 15 საფეხურს დაუხმარებლად აივლის და შემდეგ მას ღვთისმთავარი შეეგებება და იგი დაბლად მორჩილად მიჰყვება ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი შედის წმინდათაში, წმინდა წმინდათაში და ეს იყო სახე იმისა, რომ მან მიწიერი განსხეულება ამ სამოთხისა თავისი შესვლით, თავისი უმაკუებით, თავისი სიბრძნით განწმინდა და გაამზადა მოდგმა ადამისა ზეციურ იერუსალიმში შესვლისათვის. აი ესაა ძალიან დიდი დღესასწაული და მოგილოცავთ ამ დღესასწაულს და ამავე დროს ბარემ მოგახსენებთ, რომ არის ქართველი დიდი მამების, ბეთანიელი მამების იოანეს და გიორგის ხსენება, რომლებაც ბოლო დრომდე ეს ამასთან დაკავშირებით ოდნა მოგვიანებით ჩვენი მაყურებელი სიუჟეტს ნახავს ბეთანიელი მამების შესახებ. მამა ღვთისმშობელი არის უპატიოსნ საქერუბიმთა და აღმატებული სერაპიმთა. მან უდიდესი სიხარული მოუტანა კაცობრიობას, მას ადიდებს მთელი სამყარო, თუმცა განსაკუთრებით ადიდებს საქართველო, იმიტომ რომ ღვთისმშობელი პატრონი და მფარველი ბრძანდება ჩვენი ქვეყნისა. თუ შეიძლება გითხრათ, რას ნიშნავს წილხდომილობა? კეთილი. აი თქვენ სამართლიანად ბრძანეთ ღვთისმშობლის ეს როცა შესხმა არის უპატიოსნეს სიქერუბიმთას აღმატებით, უზესთა ეს სერაპიმთასა, ესენი არიან დასები ანგელოსთა უაღმატებულეს დასები 9 დასიდან, რომელიც ყველაზე ახლო მდგომებენ უფალთან და აი მათზე აღმატებულია ღვთისმშობელი. იგი სიწმინდით აღმატებული ანგელოსთა ამ შედარებით და ამავე დროს უნდა აღინიშნოს, რომ წმინდა წერილი თუ ამას დაკვირვებით წავიკითხავთ, ყოლა წმინდა ღვთისმშობელი უბრძენესია ადამიანის მოდგმას შორის, უბრძენესია ადამიანის მოდგმას შორის. პარემ ესე ვთქვა, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი იყო ის დედა, მოყოლებული პირველი ევადან დამთავრებული სამყაროს დასასრულს ბოლო ევა, რომელიც იქნება, რომელიც არ ვრცელდება უფლისმიერი საშელი, საშელი რომელიც დაედო პირველ ევას, ეს იყო რომ მან უნდა მიუდგეს და ტკივილით უნდა შვას ძე და მშთაომავალი. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი მოცლადღება ხდება უბიწოდ და მის მიერ შობა, იგი ხალწულად გიებს და მას ეს საშველი არ ცელდება. თუ რა და როგორ ამის ადამიანის გონებით ახსნა და ამის ცუდმა ძალზე რთული არის, მხოლოდ უფლის ნება არის და უფალმა ესე გვაუწოდეს რწმენით უნდა მივიღოთ. რაც შეეხება ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის საქართველოს ღვთისმშობლისადმი წილხდომილობას, ცნობილია რომ მაცხოვრის ვნების ჯვარცმის აღდგომის ამაღლების შემდეგ მალევე მოციქულთა კრება იმართება, სადაც წილის ყრა ხდება თუ რომელმა მოციქულმა სადუნდა იქ ადაგოს ქრისტეს შესახებ, ქრისტეს მოძღვრების თაობაზე და სწორედ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, რომელიც იღებს ამ წილის ყრაში მონაწილეობას, მას საქართველოს შეერგო ქადაგება და როგორც ქართული საისტორიო წყაროები გვაუწყებენ, მაცხოვარი მიმართავს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს და ეუბნება, რომ ჰოი დედაო, მე არ უარყოფ ჩემ საზეპურო ერს, გამორჩეულ ერს საქართველოს, მაგრამ შენი მიძინების ჟამია მოსული და შენს ნაცვლად შენი გამოსახულები საქართველოში წავა ანდრია მოციქული, ანდრია პირველწოდებული და მართლაც ღვთისმშობლის ხელთუქმნელი ხატით ანდრია პირველწოდებული მოემგზავრება საქართველოში, იგი სამგზის იყო საქართველოში შემოსული და მოაქცევს ქართველობას სწორედ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ლოცვითი შემწეობით. რაც შეეხება ეს შემწეობა, შეიძლება ვთქვათ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ისტორიულ წყაროებში მოხსენიებული
რაღაც ფაქტი იყოს და ამას პრაქტიკული დადასტურება არ ქონოდეს, რომ აი საქართველოს და ქართველებს არ შესწეოდეს ღვთისმშობელი. საუკუნეთა განმავლობაში მრავალი ფაქტია მოხსენიებული ღვთისმშობლის თვარხილული შეწამნას, რომელსაც აღნიშნავს და გამოხატავს. ეს როგორც მთელ სამეფოს ქართველთა და ქართველთა ქვეყანას, ასევე გნებავთ ქართველთა მეფეებს, გნებავთ ქართველთა გამორჩეულ პიროვნებებს შეეწოდა. Tu gauks sašuoleba giambobt amis taobaze tu ar aris saču. Chveni istoris manzilze zogadat zalyan bevrjeri qo rtuli periodi, rodesats chven qovltvis gvrdznobdit ftismshoblis shemtsavebas. Ai tu sheizleba ftismshoblis sastavlebis shesakhep rom giambot. Dia. Ketili. Ai tvkat tvarkhiruli shetsmnis შეწევნა ღვთისმშობლისა ქართლის ცხოვრებაში, ძველი ქართლის ცხოვრების ბოლო ასროვანი მატიანია, ჟანთა აღწერლის ასროვანი მატიანე, სადაც უცხრებულია, რომ აი ლაშა გიორგის შემდეგ საქართველოში შემოდია რა თათარ მონღოლები, ქართველები დაიპყრეს და ისე ხდება, რომ აი ფაქტობრივად საქართველოში მეფობა აღარ არის, რუსუდანიც გარდაიცვალა და თათარ მონღოლებს მოლიდე ალამუთელები უწევენ წინააღმდეგობას. ეს სპარსეთში არსებული ქალაქ-სახელმწიფო იყო და მათთან 7 წელი მოანდომეს აი ამ ციხესიმაგრისა, ციხე-ქალაქის აღებას და ქართველები როგორც დაპყრობილი ხალხი თათარ-მონღოლთა რიგებში არიან და წელიწადის მონაცვლეობით ხან ერთი დიდებული უდგას ქართველთა ლაშქარ სათავეში, ხან მეორე და აი ერთ-ერთ ამ ალყის დროს ალამუთელი მულიდი ზურგიდან მიპარვით მკვლელს ნიშნავსო, აი თანამედროვე ტერმინოლოგიით კილერს რომ ვუწოდებ და მოკლედ ხამე გადმოპარულა ერთ-ერთი ალამუთელი აი ამ ქალაქის მულიდი და იმჟამად თათარ მონღოლებს 4 ნოინი ჰყავდათ და შეიპარა ერთ-ერთი ნოინის ჩახატა ნოინის კარავში მოკლა იგი და გაუჩინარდა წავით. გაიღვიძეს დილით ნახეს რომ ჩახატა ნოინი მკვდარი არის და განიზრახეს მონღოლებმა რომ ალბათ ეს ქართველებმა გააკეთეს, რადგანაც ჩვენ მათ ბევრი განსაცდელი შევამთხვიეთ. ეს განრისხებული ხალხი ქართველთა მცირერიცხოვან ამალასთან მოდის რომ გაანადგურონ და არის ქართველთა შორის ბჭობა, როგორ მოიქცენ წინააღმდეგობა გაუწიონ მათ თუ დანებდნენ თუ რა გააკეთონ და აი გრიგოლ სურამელი, რომელიც იმჟამად იყო ამ ქართველთა ლაშქრის მეთაური, მთავარი იყო სურამიდან წარმოშობით, იგი მიმართავს რომ ჯობია ჩვენ ვითარცა ჩვეულვართ, სამგზის მუხლი მოვიყაროთ და ყველა წმინდა ღვთისმშობელს შევევედროთ რომ დახმარება და ეს რა ლოცვა თქვენს რომ მოწყალებისა კარი განგვიღე კურთხეულო ღვთისმშობელო, რათა რომელიც ეს შენგესავთ არა დავეცრნთ არამედ განვერნეთ წინააღმდეგო თაპტერთა ჩვენთაგან და ეს ლოცვა თქვენს და იდან გამოხდა ეს ალამუთელი მულიდი და ყვირის მან ქუშტემ ჩაღატა. ეს ქართული ენით ნიშნავს რომ მე მოვკალი ჩაღატა. მოკლედ ეს კაცი მოიყვანეს, ათარგმნიეს რა როგორ და უთხრა რომ მე მოვკალი, დიდი გასამჯელო მომცეს რო თქვენ რიგებში არეულობა არევდარევა დაწყებულიყო, ჩვენ კი ამით ვისარგებლებთ და წავიდოდით ციხიდან და მე შევაფარე დღეს თავი რომ ეს კარგად აღვასრულე. კი მაგრამ უკვე რატომ დაბრუნდი? რატო და რაღაც ციტრუფი აღმატებული დედოფალი გამომეცხადა და მე თქვა ხო იკაცო ეს რა ქენი შენ მოკალი კაცი და შემდეგ გარბიხარ და ეს ხალხი ესე დატოვე. ხო და მოკლედ წინ გამომიზღვაო, გამომიყვანაო გარეთ და მე თქვა ახლა დაიყვირეო რომ მე მოკალი ჩაღატაო და აი ესე მერე მე მატიანე დაასკვნეს რომ ესე იხსნა ვითარცაო, მრავალგზისო, ერითვისიო ყოვლა წმინდა ღვთისმშობელმა და გადაარჩინა მტერთაგან უმოწყალო განადგურებას. ასეთ შემთხვევა მრავალგზის ყოფილა, როგორც ერზე, ასევე გნებავთ თითოეულ მეფეზე პიროვნებაზე, ასევე ძალზე საინტერესო არის თუ დროში ძალიან არის შეზღუდული წმინდა ეფთვიმე მთაწმინდელის ცხოვრება, როცა ამ ცხოვრებას კითხულობ, აი ცრემლი რო არ მოერიოს ადამიანს, ალბათ რთულია რომ თავს ესე მოერიო. ეფთვიმე მამისმა წმინდა იოანე მთაწმინდელმა თავის ცოლის ძმებს დაუტოვა და იმჟამად საქართველოს და ბერძნებს შორის არის დიდი დაპირისპირება. ქართველები ამ ომში დამარცხდნენ და შემდეგ ისე იყო რომ ზავი დაიდო და ქართველთა ქართველ წარჩინებულთა შვილები მძევლად წაიყვანეს საბერძნეთში და მათ შორის აღმოჩნდა ეფთვიმე მთაწმინდელიც. ეფთვიმე სამეფო კარზეა საბერძნეთში, გაიგორა ეს იოანე მეფეს სთხოვს იმპერატორს ბიზანტიისას რომ მისი შვილი ათონზე გაატანოს და მასთან იქნება კელიაში, მიიყვანს და იოანესო ამაზე წყდებოდა გულიო რომ მის შვილს ქართული ენა დავიწყნო და ვეღარ ლაპარაკობდაო ქართულსო და ქართულადო და თავის ანაყოს მონასტერში და ერთხელაც ეფთვიმეს
Agat salmo bashe qara salmo bat kivil sabado bas nishnavs. Da tavistan monasterchi kaliashi qavs da ise dghshi abavshuli mai sigdvil tsotskhlis piras skvarzia da tsminda ioane midis tazarshi lotsulobs da evedreba qovla tsminda ghtishobels rom oi dedopalo tu igi unda gaiqvano am sopridan ugatanjav tsaiqvane tu unda mitsotskhlo da unda gadarches mashin ugatanjav da iknebs tsotskhlo da ubro. Brundeba, dans le Dersthos, je suis allé à l'Asie, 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 je suis allé à და ვერ ადგებიო ხელი მომკიდავდა ამ ამაყენაო დედოფალმა და ეს დედოფალი ყოველაც მინდა ღვთისმშობელი იყო და ეფთიმე მყისიერად განიკურნა და ამის შემდეგ მან ენაც გაიხსენა თავისი მშობლიური და მითარცა თავანკარაწყარო მორაკრაკე ეფთიმეო ქართული ენითო მრავალი უამრავი როგორც ცნობილია ჰაგიოგრაფიული საღვთისმეტყველო წიგნი თარგმნა და შექმნა თვითონაც და ესე ერთიმე წმინდა ერთიმე მთაწმინდელი გადაარჩინა ამ სოფლიდან გასვლას. ეს იყო გულწრფელი ლოცვით მიმართვა იოანე მთაწმინდელისა ყველა წმინდა ღვთისმშობლის დიდი მადლი რომ მოეფინა იმჟამად და გადაარჩინა ბავშვი განსასწრებს და ამგვარი მადლის მოფენა ამგვარი მზრუნველობა ამგვარი თანადგომა ღვთისმშობელისა საუკუნეთა განმავლობაში გრძელდება. დღესაც თუ გულისხმობთ და ჩაუღრმავდებით ჩვენ ცხოვრებას, ჩვენს ფიქრებს, ჩვენ საქმიანობას, დავინახავთ როგორი თვალხილული შეწონა მოდის ღვთისმშობლისგან და არა მარტო თითოეულ ჩვენთაგანზე, არამედ მთელ ქართველ ერზე და მისი მეუხებით. მამა, თუმცა ზოგიერთი ადამიანი ასე მსჯელობს, თუ კი საქართველო არის ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა, რატომ გვაქვს ამდენი განსაცდელი? გულისხმობს თუ არა წილხვდომილობა დიდ პატივთან და ბედნიერებასთან ერთად დიდ პასუხისმგებლობასაც? რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა ძალიან დიდი უნდა იყოს და ღვთისმშობლის წილხვდომილობა არ ნიშნავს იმას, რომ გულხელი დავიკრიბოთ და ამითი მხოლოდ და მხოლოდ ღვთისმშობელი დაიცავს და გადაარჩენს ქართველ ერს. Თუ ადამიანი მიისწრაფის უფლისაკენ, თუ მიისწრაფის ღვთისმშობლისაკენ, ჩვენ ვთქვით, რომ იგი არის უწმინდესი, ხომ და ამავე დროს უბძენესი ადამიანის მოდგმას შორის, თუ საღვთო სიბძნეს მოვიმუშაკებთ ამ უფლის გზით ვივლით, მაშინ შეგვეწევა სწორად ყოვლად წმინდა ღვთისმშობელი. ყოვლად წმინდა ღვთისმშობელი არ შეისმენს უკეთურთა უფლის მგმობთა ლოცვას, იგი შეისმენს მართალთა გულგაწმენდილთა ლოცვას და მას შეეწევა სწორედ და ეს განსაცდელები უნდა იყოს ჩვენზეა, როგორც ქართველი მომტიანეები აღნიშნავდნენ სამართალის სასჯელი მოგვილინა უფალმა ღმერთმაო. სამართალ სასჯელში იგულისხმება ის, რომ ჩვენი ცოდვების გამო ღმერთი გვჭირს და დაუშვებს ამ განსაცდელებს და შევევედროთ ყოვლად წმინდა ღვთისმშობელს, რომ აგვარიდოს ამ განსაცდელებს და ამავე დროს ჩვენაც შევეცადოთ, რომ ღვთისმშობლის ლოცვით და შემწეობით, რომ უფლის გზაზე ვიარვით. დიდ მადლობას მოგახსენებთ მამაო ჩვენთან მოგზანებისთვის, დაგვლოცეთ. დაგვლოცოთ, ღმერთმა დალოცოს დედა სამშობლო, გაგვიძლიეროს დედა ეკლესია და ღვთისმშობლის შემწეობით სულ უფლისკენ გვევლოს. ამინ. ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლდათ ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი დეკანოზი გიორგი გუგუშვილი.